საოჯახო მედიცინის ცენტრიდან ჯანმრთელობის ისტორიის ამონაწერის მომზადება ალდაგიბისიაში წარსადგენად ფასიანი გახდა. მომსახურების თანხას 15 ლარს მომხმარებელი თავად გადაიხდის. სამედიცინო დაწესებულების ხელმძღვანელობა სიახლეს შემდეგნაირად განმარტავს. მიმდინარე წლის 11 თებერვლიდან, ანუ მას შემდეგ, რაც სადაზღვაო კომპანიამ ხელშეკრულება პოლიკლინიკებთან ყოველგვარი შეთანხმების გარეშე შეწყვიტა, პოლიკლინიკებიდან გადამისამართებულ პაციენტებს ჯანმრთელობის ისტორიის წარდგენა უკვე ალდაგიბისიაში თავად უწევთ. შესაბამისად, სამედიცინო წესებულებებს საბუთების ასლის შექმნა და დამატებითი რესურსის ხარჯვა უწევთ. ცვლილებამ კი რიგითი მოსახლეობა დააზარალა. კლინიკის დირექტორის მოადგილე სამედიცინო დარგში განმარტავს, რომ მოქალაქეების პოზიცია ალდაგიბისიაის უნდა გაეთვალისწინებინა. თემაზე უფრო ვრცლად მთავარ გამოშვებაში მოგითხრობთ. რაც რა ქონდა ბავშვს გასაკეთებელი. ისტორია ბავშვის მაქვს ბარათაშვილს. ბარათაშვილზე ამიხსნეს, რომ ალდაგი მემსახურება, თურმე ასეთი პოლიციან ხალხს ალბათ ემსახურება ალდაგი. წამოვედი ალდაგში. აცრა ხომ აქვს გასაკეთებელი ისტორია, მომთხოვეს აი აცრების ისტორია. მივიდე უკან უნდა დაბრუნდა 20 ლარი ჭირდება გამოსათხოვად თურმე იმ აცრის. ესე იგი თანხა მაინც გჭირდება. არა აქვს მნიშვნელობა ბავშვი 5-6 წლამდე და უფასო მომსახურება ეკუთვნის არა. ეს არის სამედიცინო დოკუმენტაცია და იმ დოკუმენტებს, რომელიც ასეთქოვენ, 5 წლის განმავლობაში კანონით ინახება იმ დაწესებულებაში, სადაც იყო შევსებული. ვინც შეწყვიტა, მისი პრეროგატივა, რა თქმა უნდა, მათ უნდა ეზრუნათ მათ, ასე ვთქვათ, ბენეფიციარებზე, რომლებიც წაიყვანენ და იცოდნენ, რომ სამომავლო დაწესებულებას მათ დაჭირდებოდა დოკუმენტაცია. ეს უნდა ეზრუნოთ, მოლაპარაკებს თემა, მაგრამ ინდივიდუალურად 42000 კაცის მიიღება და მათზე დოკუმენტაციის ცალ-ცალკე გაცემა შეუძლებელია. Da, ახლა გარკვეულ ანაზღაურებას, იმიტომ რომ ხაზს უსვამ, ჩვენ მათი მომსახურება უკვე იურიდულად აღარ გვეკუთვნის.